დღეს, 24 თებერვალს, აზერბაიჯანელები ნოვრუზ ბაირამის პირველ სამშაბათს, ანუ წლის ჩერშემბეს აღნიშნავენ. ნოვრუზი ბუნების გამოღვიძებასა და განახლებას ნიშნავს. რწმენის თანახმად, პირველი წლის ჩერშემბე იმიტომ აღინიშნება, რომ ღმერთმა არსებული ოთხი ელემენტიდან პირველი წყალი შექმნა. წყლის ჩერშემბეზე სუფრაზე წყლის დადება ნიშნავს სიხარულს. თუ შემთხვევით წყალი დაიღვარა, ეს მეტყველებს იმაზე, რომ მთელი წელი უხვი და ბარაქიანი იქნება. წყლის ჩერშემბეზე ყველა ეზოში კოცონი ინთება, რაც სადღესასწაულო სულისკვეთებასა და წარმატების ნიშანია. ცნობილია ბოლო სამი ჩერშემბეს თარიღიც. ცეცხლის ჩერშემბე 3 მარტს აღინიშნება, 10 მარტს ქარის ჩერშემბე, მიწის ჩერშემბე 17 მარტს დაემთხვა. აზერბაიჯანული ეროვნული დღესასწაული ნოვრუზ ბაირამი კი 20-21 მარტს აღინიშნება. აღსანიშნავია, რომ გაზაფხულის დადგომა საქართველოში 20 მარტს თბილისის დროით 18:45 წუთსა და 53 წამზე მოხდება. ამ დროს დღე და ღამე გათანაბრდება.